მოხდა ეს ყველაფერი უნდა აღვნიშნოთ. კლინკა გავიდა კარგი პასია და სივცი აქვს კლინკას მარცხნივ თიმაძე. შეუძლია ერთ-ერთზე გამწვა და თიმაძე საკმაოდ ტექნიკურია მარინი მარინი არის გუფი გახდა. 1-0 1-0 გაიხსნა ანგარიში. ხუხიანი შეიძლება თავისი მეორე გოლი ამ ტურნირზე. Bravo, კარგი იყო ეს. მესამე წუთზე უკვე კლასიკური კონჩეტევა. კლასიკური კონჩეტევა, კი ბატონო და სტრაფი გოლი მეტოქის კარში გავიტანა. ამასობაში ჯარიმას გავათამაშებს გეგეჭკორიან ბურთის სიახლოვეს, უკან კობახიძეს დაუბრუნა. შემდეგ ნუ აზაც კი იცით კიდევ ერთი ლეგიონერი სწორედ კობახიძეს უცხილდება დაცვის ცენტრში. კარგი პასი გავიდა მარცხენა ფლანგზე, მარინი ერთვება ერთ-ერთზე ამ ცველთან. ჩაწოდება საფეხბურთო მეტი 2-0. ხუხიანის დუბლი. ისევ საგოლე პასი მარინი. Браво, ეს გიგო დოლიძე უსაყვედურო თავის პარტნიორს მივეცით სივცე და ჩაიტანეს ბურთი თითქმის საჯარიმომდე. ნუ უახლოვდებია ყოველ შემთხვევაში ჩვენ საჯარიმოს, გადაიტანეს თამაში ფლანგზე. იქ გახლავთ სერბია. ფლანგზე თუ არა ჩაწოდება. ყურადღებით უნდა ვიყოთ ახლა საკუთარ საჯარიმოში, ჩაწოდება წამოვა. წამოვიდა კიდეს, მაგრამ გამოვიტანეთ კიდევ ერთი მცდელობა. და რაგოლი გაიტანეს ახლა. ეს დამაჯერებს ეს დაატყა კარში. მე მგონი რომ ასჩემი ღრმარწვის აწვდა, მაგრამ ესე გამოვიდა და საბოლოოდ აი ესეთი ლამაზი გოლი გამოუვიდა. ჰაბრა იყო ეს თუ არ ხდები. უბრალოდ არტმელაზე მშვენივრად თამაშობს ახლა გეგეჭკორი, კობახიძე. პაუზა, მოძრაობა, შემდეგ ცინცაძე. ხუხიანიძე როგორ ეხმარება დააკვირდი საკუთარ ნახევარმცველებს და მცველებს სად არის შასული და სულ ესე არის დღევანდელ მოძრაობაშია, კი მოძრაობაშია და ერთ-ერთი გამორჩეულია ნამდვილად ქუთაისელთა შემადგენლობაში. აზაც კი მარცხნივ პასი ხუხიანიძე ისევ დაინახა კარგად ქიმაძის მოძრაობა. საჯარიმოშია და 3-1. მარინი იყოს ფინალე გოლი. მარინი მარცხენა ფლანგიდან ავაციო კეთეკლა მეტოქე ფაქტია. სამივე გოლი იყო მარცხენა ფლანგზე გაკეთებული. ბრავო, ბრავო. და მე ძალიან მიყვრისო ცუნგო არცვლის პასი ნახე. ხოჯას. ოჩა, ოჩა, ჯერ ხუხიანიძე და შემდეგ აი ესე პირდაპირ აუგებელი დაუტყა. მალევე გავედით კლავ ორმიტიანი ჰანდიკაპით წინ. ძალიან მალევე არის მოიგო ასე თქვა გოლს ქუთაისის ტორპედო და ეს ცირე შოკი, ცირე პაუზა. საბოლოოდ გადავლახეთ უცებ. 3-1. ძალიან მაღალ კლავ არ შემოსულა კაპიტანი, წარმაღალი ფეხბურთელი და ამითიც უნდა ვეცადოთ და ვისარგებლოთ. ჩაწოდება საჯარიმოში არ აქვს. სულ გამოიტანეს დარტყმა 4-1. 4-1. ქიმაძე. ბრავო აჭკა. ქიმაძე თავისი მაინც გაიტანა და 4-1. ულამაზესი გოლები გვაქვს დღევანდელ მატჩში. ჩვენ დაშალე ლამაზი გუთი გავიდა, მაგრამ აი ხა ეს არანაკლებსი ლამაზის მოიქინა ფეხზე ძალიან კარგად გამოჩნდა და გამოერო და აი ნახეთ, აქ ძველები შეცდომა იყო, თუნდაც გამოიტანეს გუთი. აი ნახეთ და უფ რა კარგი იყო მარცხენა ფეხიდან აუღებელი დაუხა. აუღებელი კიდევ ერთხელ დაკვით აი ამ ეფექტური დაკვით. შანსი არ ქონია მეკარი, შანსი. 4-1. ქიმაძე და 4-1. დავსაჯეთ ორი გოლით მეტოქე აი იმ ბურთისთვის, რომელიც დაგვიტანა. კარგია თუ შეინარჩუნებს ბურთს და არ უოს თამაშის წესს. საჯი ნიშნავს ჯარიმას კუკესის სასარგებლოდ. ის თამაშობს ზგურო. და თამაშობს ძალიან ჩაგვაბარა ბურთი და დაფე კაპანაძე. ქიმაძე გაიქცა. მარცხნივ, მარცხნივ პასი. თავი წავიდა, შესანიშნავია. დაკრა 5-1. 5-1. ბრავო. ინდივიდუალური. რა მაგარი რაღაცა აკეთა. აქ ძალიან მაგარი იყო, ასევე პარტნიორი მისი, რომელმაც რომელიც თამაშ გარეში იყო ქიმაძე და მან დააბნია სწორედ ალბანელი მცველები და ამან გაუთავისუფლა გზა კაპანაძეს. ყინვალე იყო, ყინვალე იყო და თავის თავზე ინდივიდუალური ოსტატების ხარჯზე, ნუ არ ვიცი, შეასრულა როგორც იტყვიან ეს გოლი, გაგუმეორებენ არაერთხელ და დაუტოვა შანსი ახლა რაღაცა უკეშის.
პლაკუ და ატკარსან 11 მეტრიანს. ვასპოდეს შეუძლია მოგერია პენალტების, მაგრამ არა. აქ პირდაპირ ცენტრი დაბალი